ერთი ფიქრი მაწუხებს მარად. ვაი თუ მოკვდე ლოგინში წყნარად. ვაი თუ მოკვდე ნელ-ნელა ნაზად, ჭკნარი უსულო ყვავილის მსგავსად და როგორც ქრება სანთელი მკრთალი მეც ისე გავქრე დავღუჭოთ ვარ. არა ასეთი არ მსურს სიკვდილი, მე მინდა მოკვდე ბრძოლით, ჭიდილით, მსულს მუხა ვიყო შეურიგალი, მაპობდეს მეხი, მკლეჯდეს გრიგალი, მთიდან კლდედ მოვწყდე უზარმაზარი, რომ ცადა მიწა შევძრა სანსარით. და რომ დაღლილი მძიმე უღელით, ხალხი აღსდგება მკლავ მოუღლელი, დროშებს დააწერს თავისუფლებას და ცა დროშები დაიღრუბლება, როცა მტრის რისხვად ხალხს დგას ახარად ყოველი მხრიდან დაკრავს ნაღარა, იქ ჩემი სისხლიც დაიქცეს წმინდა, მე იმ ბრძოლაში სიკვდილი მინდა.